Goris gripis simptomebit Goris samkhedro hospitalshi 11 jariskatsia motavsebuli. Or madgans H1B tipis virusi daudginda. Hospitalis directori Diastan Saubrisas atskhadebs rom patsientebis mdgomareoba stabiluria da mat sicotskhle saptkhe are mukhreba. Georgi Maisuradzis ganskhadebit hospitals bolo monatsemebit sul 22 jariskatsma mimarta, tumtsa madgan kholot 11 madgani gadis amdromde mkurnalobis kurs. Tanerčeni samkhedroebi ki ukve gatseres. Საქართველოში იმატა ვირუსული ინფექციების რაოდენობამ, მათ შორის არიან სამხედრო მოსამსახურეები, რომლებმაც 11 იანვრიდან მომართეს სამხედრო ჰოსპიტალს, 22 შემთხვევაა დაფიქსირებული, აქედან 11 პაციენტი დღესდღეობით აგრძელებს სტაციონარულ მკურნალობას სამხედრო ჰოსპიტალში. Დანარჩენი პაციენტები იყვნენ სტაციონარულ მკურნალობაზე, უმეტესი წილი ჩაუტარდათ შესაბამისი მკურნალობა და გაეწერნენ სამხედრო ჰოსპიტლიდან. Ლაბორატორიულად დადგენილია ორი შემთხვევა ატიპის H1B ვირუსი, შესაბამისი ზომებია მის მიმართ გატარებული, ეს არის სეზონური გრიპი, არანაირ ისეთ საშიშროებას არ წარმოადგენს.